მოგესალმებით თეთრი სამხრეთის კარჯოს ფოლკლორული გადაცემა კვირის აქცენტი მე თემო ინესარიძე ვარ. რამდენიმე დღეა მოსახლეობა პანიკურად ყიდულობს სხვადასხვა დასახლების პროდუქციას, რის გამოც ზოგ მარკეტში დეფიციტი შეიქმნა, გაიზარდა რიგი პროდუქტის ფასებიც გასული დღეების განმავლობაში. ზოგადად რა იწვევს გაძვირებას და რა პროგნოზები კეთდება ფასებთან მიმართებაში, ამ საკითხებზეც საუბრად გვერდება ისეთის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი გიორგი პაპავა. მოგესალმებით ბატონო გიორგი. მოგესალმებით. ბატონო გიორგი, რომ დავიწყოთ საუბარი, ალბათ ფასადებით მიმდინარე მოვლენებს საუბარი რომ დავიწყოთ პირდაპირ კითხვით, რატომ დაიწყო პანიკა, რამაც მასობრივად რიგ პროდუქტებზე მოთხოვნა გაზარდა გასული რამდენიმე დღის განმავლობაში? დიახ, თვითონ მიზეზი, ასე ვთქვათ, რატომაც მოსახლეობა შეიძლება და გაჩენილიყო მოლოდინი, რომ რიგი პროდუქცია, ასე ვთქვათ, შეიძლება აღარ იყოს ხელმისაწვდომი უახლოეს მომავალში, დაკავშირებულია იმასთან, რომ რიგ შემთხვევაში საქართველოს იმპორტში და ზოგადად მოხმარებაში სხვადასხვა პროდუქციის საკმაოდ დიდი წილი აქვს და ჰქონდა რუსეთს და უკრაინას. შესაბამისად, როდესაც ეს ორი ქვეყანა ერთმანეთთან რუსეთი შეჭრის შემდეგ მიმდინარეობს ამ ქვეყანას შორის საომარი მდგომარეობა, ლოგიკურია, რომ განსაკუთრებით უკრაინის მხრიდან ახლა, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი გასაჭირის წინაშე დგას ქვეყანა, რომ იქიდან რაღაც ექსპორტზე და პროდუქციის საქართველოში გამოგზავნაზე გარკვეული ნეგატიური მოლოდინები იქნება. ამასთან ერთად ის, რომ რუსეთთან ეკონომიკური ურთიერთობაც ნაკლებად მიმზიდველი გახდა, იმიტომ რომ სხვადასხვა სანქციები დაწესდა და გარცვლდა ბუნებრივი ეკონომიკური კავშირები და ამან დაუდო საფუძველი, ასე ვთქვათ, ამ რაღაც დაულქვათ პანიკა თუ არ ვიცი შიშები მოსახლეობაში, რის გამოც მათ შეიძლება გარკვეულ პროდუქციაზე ჭარბი მოთხოვნა, ასე ვთქვათ, გრძელვადიანი მოთხოვნა რაღაც ცდილობენ, რომ ეხლა მოიმარაგონ პროდუქცია. რაც საბოლოო ჯამში, ანუ რაიმე მნიშვნელოვანი კრიზისის გამოწვევი არ იქნება, ესეთი პერიოდი გახსოვს ჩვენ, იყო კორონა ვირუსის პანდემიის დასაწყისშიც და საკმაოდ მალე, ასე ვთქვათ, გამოსწორდა ეს მდგომარეობა. ბუნებრივია, რომ ხა რაღაც შეიძლება მინდა ემოციურად რაღაც მომენტში გამართლება ქონდეს ამ საქციელს, თუმცა ანუ რაიმე მნიშვნელოვანი რყევები აქედან გამომდინარე არ უნდა იყოს. ბუნებრივია, რიგ პროდუქციაზე ფასები გაიზრდება და შესაბამისად ეს აისახება, ასე ვთქვათ, ადამიანების სამომხმარებლო კალათაზე, მაგრამ ის რომ რაღაც პროდუქციას სრულად გაქრეს ნახლებიდან, ამის მოლოდინი არა. აი, მოდი მოდას არსებობს შიში ბუნებრივია პროდუქტის ფასების დასთან დაკავშირებით. რამდენად არის თქვა იმის მოლოდინი, რომ ეს ფასები მომავალში, ახლო მომავალში, ასე ვთქვათ, დარეგულირდება, თუ ეს იქნება, ასე ვთქვათ, საწყისი ზრდა და მომავალშიც, ასე ვთქვათ, უნდა ველოდოთ ფასების მომატებას იმ ფონზე, როდესაც იქნება დეფიციტი, ვთქვათ, უკრაინის ფაქტორი ახსენეთ. რამდენად არის იმის საშიშო, რომ უკვე ფასები უფრო მეტად გაიზრდება ახლო მომავალში? და რამდენად შეიძლება ის იყოს პროცენტულად, თუ შეგვიძლია ამის პროგნოზი? დიახ, ესე იგი, პირველ რიგში არ უნდა აღვნიშნოთ, რომ ფასების ზრდა შეიძლება ქონდეს ორი მიზეზი. ერთი, ნაკლები პროდუქცია იწარმოება და მიეწოდება ან ბაზარს, ან უფრო ძვირად იწარმოება და მიეწოდება ბაზარს. მეორე არის, როდესაც მოთხოვნა არის გაზრდილი, ანუ ამოსახლეობას ან სახელმწიფოს მხრიდან მოთხოვნა მაღალია, შემოსავლები მეტი გვაქვს და შესაბამისად უფრო მეტ პროდუქტს თუ მოვითხოვთ, უნებლივია, რომ ეს პროდუქტი გაზრდება. დღევანდელი სიტუაცია, რაც არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში, ძირითადად არის ეს მიწოდების მხრიდან გაძვირების ან რიგ პროდუქციაზე წარმოების შემცირებისგან გამომდინარე. ხა აქ რას გულისხმობთ? ერთი, უშუალოდ რუსეთი უკრაინის ფაქტორი უკვე ვახსენეთ, როდესაც ორი შენი მსხვილი სავაჭრო პარტნიორიდან სავაჭრო ნაკადები შემცირდება, ბუნებრივია, რომ ეს გადაითარგმნება რიგი პროდუქციის გაძვირებაში, იმიტომ რომ შენ გიწევს ალტერნატიული წყაროების გამონახვა, ალტერნატიული ქსელის პროდუქციის მოპოვება და ეს ბუნებრივია, რომ უფრო ძვირი დაგჭირდება, თორემ უფრო იაფირო იყოს აქამდეც უკვე შემოიტანდი ამ ალტერნატიული ქსელით. მეორე, რაც არის რუსეთის ომი უკრაინაში გადაითარგმნა იმაში, რომ ნავთობის ფასი მნიშვნელოვნად გაიზარდა, რაც თავის მხრივ გადაითარგმნება არა მარტო რაღაც საწვავის ფასში, არამედ გადაითარგმნება ზოგადად პროდუქციის, ასე ვთქვათ, სხვადასხვა როგორც რაღაც ქვეყნიში, მით ასევე მსოფლიოს მასშტაბით დისტრიბუციის განმნიშვნელოვან გაძვირებაში, ხო? ეს ძალიან ერთი მარტივი მაგალითია ნავთობის ფასის. თორე ნავთობის ფასის გარდა ბევრი სხვა ნეგატიური, ასე ვთქვათ, ეფექტი აქვს ამ ომს, რომელიც გადაითარგმნება მათ შორის
ქართულებულ ეკონომიკურ ურთიერთობებში, რაც თავის მხრივ ნიშნავს, რომ პროდუქციის წარმოება და მოხმარებელამდე მიწოდება ძვირიჭდება. ეს არის აი მიწოდების ხარეს, რაც პირობითად ერთი თვის წინ რომ გვესაუბრავ, ანუ მოლოდინები, ანუ ორი თვის წინ ვთქვათ, მოლოდინები იყო, რომ ნელ-ნელა ეს ფაქტორები უნდა შემცირებულიყო. მათ შორის ნავთობის ფასიც უკვე ჩათვლილი იყო, რომ საკმაოდ მაღალია და ну, არისო მოლოდინი რომ კიდევ მნიშვნელოვნად გაძვირდებოდა და ამ დროს ხედავთ რომ დაახლოებით ახლა 108 დოლარზე არის ასული, როცა 100-მდეც იყო ასული, მაგრამ ახლა 108 არის და ვთქვათ 80 დოლარი იყო და იმაზეც ამბობთ რომ ძალიან ძვირია. ამ ფაქტორების ამოწურვა სანამ რუსეთის აგრესიის დასასრულს არ ნახავთ უკრაინაში ძალიან რთულია, იმიტომ რომ ჯერჯერ ვერ ხედავთ ასე ვთქვათ როდის შეიძლება დასრულდეს და რა შედეგი შეიძლება დასრულდეს. ამიტომ რაიმე პროგნოზის გაკეთება იმაზე, რომ ასე ვთქვათ საერთაშორისო დონეზე ფასები როდის დაიწყებს კლებას და რა სისრაფი ძალიან რთულია. იგივე მოლოდინი რომელიც ჰქონდა რამოდენიმე თვის წინ, რომ კონკრეტულად საქართველოში მაგალითად აპრილიდან უკვე ინფლაცია კლებას დაიწყებს და წლის ბოლოს რაღაც 4-5% ჩამოვიდა და ინფლაცია ეს მოლოდინი შეიძლება დროში გადაიწიოს. ერთი, იმიტომ რომ სოფლიო ბაზარზე მაღალი ფასებია და მეორე, ვის გამო სოფლიო ბაზარზე ფასები მატულობს, იმასთან უშუალოდ კავშირში ვართ, ანუ რაღაც როა ვიღოთ ქვეყანა, რომელიც რუსეთთან და უკრაინასთან მსხვილად ვაჭრობს, ასე ვთქვათ, ბევრი ქვეყანა არ არის ისეთი მსხვილად დამოკიდებული როგორც საქართველო. ამიტომ ეს ფაქტორები იქნება. ახლა მე თავიდან საუბარი დავიწყე იმაზე, რომ ერთი არის მოთხოვნის ნაწილი, რომ ჩვენ დიდრდებით, ამიტომ ბევრი პროდუქტი მინდა მეორე მიწოდებს. ანუ მიწოდების ხარეს რაიმე მნიშვნელოვან გაუმჯობესებას ჯერჯერობით არ უნდა ველოდოს, თუმცა ანუ ინფლაციაც ხო რეალურად არის, რა ტემპით იზრდება ფასები, ხო, და ამასაც რაღაც საზღვარი აქვს, რომ ძალიან გაძვირებულია იმის იქით კიდე მნიშვნელოვანი მატება, ძალიან რთულია რომ წარმოვიდგინოთ. ხა რაც შეეხება მოთხოვნის ხარეს, ანუ ეს კონფლიქტი უკვე ცხადია, რომ ჩვენ ეკონომიკურ განვითარებასაც დაარტყამს. შესაბამისად, მოლოდინი იმისი, რომ ჩვენ რაღაც სწრაფი ტემპებით გავდიდრდებით 2022-ში და გავზრდით მნიშვნელოვნად მოთხოვნას, ეს მოლოდინი არ იქნება. მათ შორის, წინა წლის განმავლობაში 2021-ში ეროვნულმა ბანკმა საპროცენტო განაკვეთების ზრდაზე მოახდინა გავლენა, ანუ გაზარდა, ასე ვთქვათ, ხელი შეუწყო ქვეყანაში საპროცენტო განაკვეთების ზრდას, რის გამოც ისედაც უნდა შემცირდეს მოთხოვნა პროდუქციაზე. ამიტომ მოთხოვნიდან მომდინარე, ასე ვთქვათ, საბჭო ინფლაციის კუთხით არ აქვს. უბრალოდ სამწუხარო ის არის, რომ მიწოდების ხარის რა ფაქტორებიც არის, იმაზე დიდი გავლენის პერკეტები, ასე ვთქვათ, არ აქვს ქვეყანას. ეხლა ერთი რაც ვთქვათ მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ ან ინფლაციის განმოსახედიდან არის თავრობის გადაწყვეტილებები იგივე ხარჯვასთან დაკავშირებით, რომ 2022 წელს, მათ შორის, როდესაც მოუწევს ხა ბიუჯეტის კორექტირება, რამდენად თქვათ ფისკალურ პასუხისმგებლობას გამოიჩენს და არ გაზრდის თქვათ ხარჯებს ისე როგორც თქვათ ამას შეიძლება ადრე აპირებდა. იმიტომ რომ თუნდაც 1-2 თვის წინანდელ მდგომარეობასთან შედარებით, დღეს მოლოდინი არის, რომ უფრო ნაკლები ტემპით გაიზრდება ქვეყნის ეკონომიკა, შესაბამისად ნაკლები საგადასახადო შემოსავლები იქნება. პლუს ამას სახელმწიფო ვალი, რომელიც უცხოურ ვალიტაში გვაქვს, რეალურად გაგვიზვირდა მისი მომსახურება, იმიტომ რომ ლარი გაუფასოვდა ბოლო რამდენიმე კვირა. ამიტომ ეს ყველაფერი გადაითარგმნება იმაში, რომ სახელმწიფოს მოუწევს ერთი ან დამატებითი რესურსების მოზიდვა იმისთვის, რომ უკვე აღებული პასუხისმგებლობები დააფინანსოს ან ამ პასუხისმგებლობის ხარჯების შემცირება. რა თქმა უნდა, ეს ხარჯების შემცირების შემთხვევაში ნაკლები წნეხი იქნება იგივე ინფლაციაზე, იმიტომ რომ ნაკლები ფული დაიხარჯება, ასე თქო, სხვადასხვა პროდუქტსა თუ მომსახურებაზე ეკონომიკაში. ეხლა ვისაუბრებთ, თქვა რა გამოსავალი შესაძლოა მოიძებნოს. აი გასულ წლებში პანდემიის პერიოდში განსაკუთრებით, როდესაც მაგალითად ფქვილზე გაიზარდა ფასები, ამ დროს სახელმწიფომ სუბსიდია მოახდინა ამ პროდუქტის ფასებში და ასე ვთქვათ, რაღაც მცირე დროის მონაკვეთში შეინარჩუნა ის ფასი, რაც ბაზარზე არსებობდა. თუ არის მოლოდინი ან თუ არის საჭიროებო, თქვა როგორ ფიქრობთ, რომ იგივე მოხდეს ამ შემთხვევაში ამ პროდუქტებთან დაკავშირებით, რომელიც რომელზეც ფასები მკვეთრად გაიზარდა, რომელიც არის ყოველდღიური პროდუქტი და არ წარმოადგენს ასე ვთქვათ რაღაც ფუფუნების პროდუქტებს, რომელიც არის ძალიან მინიმალური საჭიროების. როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა მოხდეს ამ შემთხვევაში სახელმწიფო? დიახ, ზოგადად მე როდესაც აი ესეთ კრიზისულ პერიოდში სახელმწიფო ხარჯვის ზრდაზე არის საუბარი, მათ შორის სუბსიდირების პროგრამის გავლით, მე ხარჯს დაუჭერდი უფრო მიზნობრივად, კონკრეტულად იგივე თქვათ სოციალურად შედარებით უფრო დაუცველი მოსახლეობის მეტ ხარდაჭერას და არა
აქ ასე ვთქვათ თელი სპექტრის გაყოლებაზე ვთქვათ გარკვეულ სუბსიდირებას, როგორიც არის პროდუქციის სუბსიდირება. ხო, იმიტომ რომ შესაძაც ჩვენ კვილის იმპორტს ასუბსიდირებ, არ ასუბსიდირებ მარტო იმასთვის, ვისთვისაც ძალიან კრიტიკულია პურის ფასი, არამედ ასუბსიდირებ იმისთვისაც, ვინც საერთოდ არ უყურებს პურის ფასს, როდესაც ღირებულობს ან მოიხმარს სხვა ასე ვთქვათ ფკულს ზე დამზადებულ პროდუქციას. შესაბამისად, რა მექანიზმით შესაძლებელია ეს დარეგულირების ასე? ანუ მოკლევადიან პერიოდში ჯერ ეს ერთი რთულია ფასების კორექტირება. მეორე არ არის მიზანშეწონილი, იმიტომ რომ არასწორ სტიმულებს აჩენს ბაზარზე. ანუ როდესაც რაღაც პროდუქტი უნდა ღირდეს უფრო ძვირი და ჩვენ ვთქვით, რომ ის ხელოვნურად შევინარჩუნოთ დიაფაზს, ეს გადაიტანება იმაში, რომ ანუ პროდუქტის ხარისხი გიფუშტება. ან უბრალოდ ბიზნესები, რომლებიც რეალურად უნდა ეძებდნენ თავიანთ დანახარჯებში რაღაც ეფექტიანობებს, ვცდილობენ და თავის რესურს ხარჯავენ იმაზე, რომ ლობირება გაუწიონ რაღაც სუბსიდირებას კონკრეტული იმპორტული პროდუქციის თუ ასე შემდეგ, რაც გადაიტანება საბოლოო ჯამში იმაში, რომ არა მიზნობრივად იხარჯება ქვეყანაში არსებული რესურსები, როგორც ბიზნესის, ისე სახელმწიფოსი და სამამისად ეს რაღაც უცოტა უფრო ხანგრძლივი პერიოდზე რო შევხედოთ, არ იწვევს ქვეყნის ეკონომიკის რაღაც სწრაფ განვითარებას. და ეს არაერთხელ ნახეთ, ეხლა მაგალითად იგივე იყო კომუნალური გადასახადების სუბსიდირება, რომლის გამოც ეხლა გვაქვს ძალიან მაღალი ინფლაცია, იმიტომ რომ ეხლა აღარ არის დასუბსიდირებული და თქვათ ბოლო თვეებია უყურებთ, რომ არის 14-13% ინფლაციები და მოსახლეობისთვის არ არის გასაგები, რომ იქიდან სინამდვილეში 3-4%, იმიტომ არის გაძვირებული, რომ შარშან იაფს ვიხდით, ხო? ანუ ესეთ და თან არ არის ასე ვთქვათ მიზანშეწონილი რაღაც მომენტში მithumetes გაჭირვების ჟამს ესე არამიზნობრივად თანხის ხარჯვეთ. არამიზნობრივად გულისხმობ, როდესაც შენ არ არჩევ ადამიანებს თუ ვის ეხმარებ. ანუ მაგალითად სოციალური დახმარება არის მიზნობრივი დახმარება, იმიტომ რომ ამობს რომ მოდი მე დავეხმარებ იმ ადამიანებს, რომელიც ყველაზე უფრო მეტად ახლოს არის ან სიღარიბეში, ან სიღარიბესთან ახლოს არის ქვეყანაში და მოდი მათ მოემსახურები მე და მათზე უფრო მეტანხას დავხარჯავ. და როდესაც არის კვილის სუბსიდირება, უძრავი კონების ფასის სუბსიდირება, ასე შემდეგ ეს რეალურად არის ყველას დახმარება და ხშირად არ არის ასე ვთქვათ ორიენტირებული ყველაზე გაჭირებულ ადამიანებზე, რომელსაც კი იმ მომენტში რაღაც შეიძლება პური უფრო იაფად შეძლოს რო იყიდოს, მაგრამ სინამდვილეში ძალიან მალე ის პური კვლავ გაძვირდება და ამ გაძვირების დროს უკვე იქნება ისეთი მწარმოებლები, რომლებმაც არ გაითვალისწინეს მათ შორის ის ფაქტორი, რომ რესურსი, რომელსაც ისინი იყენებენ, უფრო ძვირია. დიახ, აი მოდივად ჩვენი მიზანი ალბათ არის ის, რომ საქართველოში წარმოებოდეს იმენი პროდუქტი, რომ არ დაგვჭირდეს თქვა ისეთი დიდი ოდენობის იმპორტი, რაც დღეს გვაქვს სხვადასხვა ქვეყნებიდან. ამ შემთხვევაში განსაკუთრებით სენსიტიური ალბათ რუსეთის ფაქტორი. თემა მანდ დავასუსტებ უბრალოდ, ანუ აუცილებელი არ არის ყველაფერი ქვეყანაში ვაწარმოოთ, ანუ ქვეყანაში უნდა ვაწარმოოთ ის, რაშიც მაგრები ვართ და უნდა შემოვიტანოთ ისეთი პროდუქცია, რომელზეც არა ვართ, რომელშიც არ ვართ ძლიერები. მაგალითად ჩვენ ხვალ დავიწყოთ, რომ აუცილებლად ჩვენ თუ უნდა ვაწარმოოთ ავტობუსები, მაგალითად ქვეყანაში, იმიტომ რომ არ ვიყოთ დამოკიდებული რომელიღაც ქვეყნის შემოყვანილ ავტობუსებზე, ეს იქნება ძალიან არარეალური ხარჯო, ასე თქვა, ჩვენი რესურსების, ხო? იმიტომ რომ სინამდვილეში რეალისტურია. ამიტომ მიზანი ის კი არ უნდა იყოს, რომ ჩვენ რაღაც ვეცადოთ, რომ ყველაფერი შიგნით ვაწარმოოთ. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ვაწარმოოთ ეკონომიკური ურთიერთობები ისეთ ქვეყნებთან და ისეთ პარტნიორებთან, საიდანაც იმისი საფრთხე არ გვექნება, რომ რაღაც მომენტში ან სანქციას დაგვიწესებს, ან რაღაც ემბარგოს დაგვადებს, ან ფრენებს შეწყვეტს და ასე შემდეგ. ამიტომ ქვეყნის განვითარებისთვის ის კი არ არის კრიტიკული ხორბლის რა პროცენტი შემოდის მაგალითად იმპორტზე, არამედ ვისგან შემოდის ეს, ანუ ვისთან გავს აწყობა. აი ჩემი შემდეგი კითხვაა, ნაცნობი ამას ეხებოდა, თქვა იმის გამო, რომ თქვა რუსეთთან ურთიერთობები ჩვენი წარსული და დღევანდელი მდგომარეობაც საკმაოდ ასე თქვა სენსიტიურია და ძალიან ბევრ აგრესიას აჩენს. რომელი ქვეყანა შესაძლებელია იყოს ალტერნატივა იმისთვის, რომ ჩანაცვლოს თუ სრულად არა რაღაცა რიგი პროდუქტები, მაინც აი თუნდაც თურქეთში თქვა პროდუქციის ფასი არც ისე მაღალი არ იყო, თუ შესაძლებელია იყოს თქვა თურქეთი ან სხვა რომელიმე ქვეყანა ალტერნატივა იმ ბაზრისა, რაც რუსეთში არსებობს?
ეხლა საუბ ანუ ერთ საკითხი რაღაც იმპორტზე საუბარი, მეორე არის ექსპორტის ნაწილი, ხო? ანუ იმპორტზე, როდესაც ლაპარაკობ ხორბალზე და სხვა სამეურნეობის პროდუქციაზე, ასევე რაღაც კვების მრეწველობის პროდუქციაზე, ანუ აქ ეს ერთულია, რომ რაღაც კიდე თუ არა თქვა ერთ ქვეყანასთან, ანუ ავიღოთ თქვა რუსეთთან ვაჭრობა და ჩავანასოთ, ანუ ეს რთული იქნება. უბრალოდ რაც დრო გადის, ასე ვთქვა, უნდა გრძნობდეთ პროგრესს იმ მიმართულებით, რომ უფრო დივერსიფიცირებული, ანუ უფრო გადანაწილებული გვაქვს სხვადასხვა ქვეყნებს. იგივე უფრო მეჭიდრო თუ ამყარებთ ეკონომიკურ კავშირებს, ვთქვა, ევროპასთან, უფრო მეტი ეკონომიკური ურთიერთობა გვაქვს ამერიკასთან, ჩინეთთან, თურქეთთან, რომ ეს დაბალანსებული ეკონომიკური ურთიერთობები საბოლოო ჯამში გაგვთვის უფრო ნაკლებად მოწყვლად რაღაც სხვადასხვა ტიპის შოკების მიმართ. იმიტომ რომ ხანდახან ეხა ესეთი ექსტრემალური შოკი სხვა ქვეყანასთან ბუნებრივია, რომ არასოდეს არ მოხდება, მაგრამ შეიძლება რაღაც იგივე თქვა პანდემიის დროს, ხო, როდესაც ბევრმა ქვეყანამ უბრალოდ გადაწყვიტა, რომ ჩაკეტოს თქვა ექსპორტი რაღაც სრულად არა, მაგრამ გარკვეული პერიოდით, რომ ამ დროს რაც უფრო დივერსიფიცირებული გაქვს შენ ეკონომიკური ურთიერთობები, მით უფრო კარგია. ეხლა ამისთვის რა უნდა გაკეთდეს? ანუ წარმოიდგინეთ, თქვენ ეხლა ბიზნეს მდგომარეობა, რომელსაც შეუძლია შემოიტანოს პროდუქტი სხვადასხვა ქვეყნებიდან, ბუნებრივია ის ეძებს ყველაზე უფრო იაფ წყაროს რაღაც პროდუქციის ქვეყანაში შემოტანის, იმიტომ რომ უფრო კონკურენტული იყოს ადგილობრივ ბაზარს. მაგრამ ამ დროს ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც ანუ ამ პროდუქციის იმპორტის ფასს განსაზღვრავს, არის ის რისკი, რომელზეც ეს ბიზნეს სუბიექტი მიდის ამ ეკონომიკურ ურთიერთობისას. ხო, იმიტომ რომ შენ რაღაც ხარჯი უნდა გაწიო და ამყარო რაღაც დაუკავშირდე, კონტრაქტი გააფორმო, ეს კონტრაქტი უნდა ახსულდეს იმ ქვეყნის ვალუტაში, რაღაც ტრანზაქცია უნდა გააკეთო, მე გადაიყვანო დოლარში, მე ლარში, და ეს ყველაფერი არ არის მარტო რომ გამოვარტვი, ხო, გაყიდე და დამთავრდა. ხო, სინამდვილეში ამ ეკონომიკურ ურთიერთობებს დამატებითი ხარჯები აქვს. და სახელმწიფოსგან ამ შემთხვევაში, ანუ როდესაც ის ცდილობს, რომ ასე ვთქვათ, ნაკლებად მწვავედ წარმოაჩინოს თუ რამდენად საფრთხეა რუსეთთან ეკონომიკური ურთიერთობა, ეს შემდეგ ბიზნესზეც ნეგატიურ გავლენას ახდენს, იმიტომ რომ ის უფრო თამამად ახორციელებს ტრანზაქციებს რუსეთთან. და შესაბამისად კი რაღაც პერიოდის განმავლობაში ეს მისთვის შემოსავლის მომენტი იქნება, უბრალოდ იქნება რაღაც ძალიან კრიტიკული მომენტები, ერთ-ერთი როგორც შეიძლება იყოს დღეს, და იმედი მაქვს, რომ ამაზე უფრო მეტად კრიტიკული დრო აღარ დაგვიდგება, მაგრამ ამ დროს უკვე ძალიანი ბიზნესის ასე ვთქვათ განხორციელება შეიძლება საფრთხის წინაშე დადგეს. ამიტომ ძალიან რთულია შენ ბიზნეს უთხრა, რომ აბა არ აწარმოო ეკონომიკური ურთიერთობები რუსეთთან, მაგრამ ხელი არ უნდა შეუწყო ამას, ხო, ანუ მაქსიმალურად პირიქით უნდა სხვა ბაზრების მიმართულებით, პარტნიორების მოძიების, დეკლარირებული კურსის ასე შემდეგ ამ მიმართულებით კიდე უფრო მეტი ძალისხმევის შადების შემთხვევაში და იმ სხვა ბაზრებზე, ასე ვთქვათ, რატომაც არ შეიძლება არ მიდიოდეს ეკონომიკური ურთიერთობები, ხო, იმიტომ რომ რაღაც ვთქვათ, არ არის საკმარისი კავშირები, ამ კავშირების ხელის შეწყობა შეიძლება იყოს ერთ-ერთი გზა. ასე შემდეგ, რაც ნაწილობრივ ხორციელდება საქართველოს შემთხვევაშიც, უბრალოდ უფრო ამ ხელ შეიძლება ასე ვთქვათ ძალისხმევის გაზრდა. ბატონო გიორგი, ბოლოსკენ წავიდით, ჩვენ საუბრის ძალიან აქტუალური საკითხი არის ასევე სანქციები, რომელსაც არ შეუერთდა საქართველო. როგორ ასე ვთქვათ, განუმარტოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, რა ეფექტი ექნებოდა საქართველოს ეკონომიკაზე იმ სანქციებს, რომლებიც ევროპის ქვეყნებმა დაუწესეს რუსეთს, თუ კი ჩვენ შეუერთდებოდით ამ ყველაფერს, და ექნებოდა თუ არა თქვა ისეთი გავლენა ჩვენს ეკონომიკაზე, რომ გავარესებულიყო მნიშვნელოვნად ჩვენი მდგომარეობა, ანუ ხირდა თუ არა სანქციებთან არ შეერთება? დიახ, ანუ პირველ რიგში ძალიან დეტალებში ჩახედული არ ვარ, მაგრამ ბოლომდე ვერ ხვდები რას არ შეუერთდი. ანუ რაზე არის საუბარი, როდესაც ვამბობთ რაღაცას არ უერთდებით, ეს ცოტა რთულია, იმიტომ რომ იგივე თქვათ, მაგალითად ევროკავშირი კვლავ იღებს თქვათ გასაც და ანუ ნებისმიერ მიერ ამ რაღაც ბუნებრივ რესურსებზე ემბარგო არ დაუწესებია. ანუ ის რომ ვთქვათ ჩვენ ყიდულობთ რაღაც პროდუქციას რუსეთიდან და სხვები არ ყიდულობენ, ეს სიტუაცია არ არის.
დააწესა მაგალითად რაღაც ტექნოლოგიურ ექსპო ტექნოლოგიური მაღალ ტექნოლოგიურ პროდუქციის ექსპორტზე თქვათ ემბარგო, ხო, რომ არ გავიტანოს. ჩვენ ახლა ეს ისედაც არ გაკვეთ, ანუ აქ აქაც ბოლომდე ვერ გავიგე ჩვენ რას უნდა შევერსებოდი და თქვათ არ შევერსებოდი. ამიტომ შეიძლება ალბათ ერთ-ერთი რაც იგულისხმება თქვათ ბორჯომი რო არ გაგვეტანათ რუსულ ბაზარზე, ну საკმაოდ დიდი დარტყმა იქნება დაგვეთ კომპანიისთვის, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბაზარი არის რუსეთი ბორჯომისთვის და როგორც ისე თვითონ ბორჯომის პრობლემიც რუსია თუ სწორედ მახსოვს. თუმცა თუ არსებობს პატრონა დიახ, რა მინდა თემაიც ხაზე გავუსვათ, რომ ანუ ეს არის უკვე რაღაც კომპანიების მიერ, აი მაგალითად რაღაც კომპანიებმა თქვეს, რომ ჩვენ გამოვდივართ რუსული ბაზრიდან. ხო, ეს უშუალოდ კომპანიების გადაწყვეტილებაა, თორე არც ერთ სახელმწიფოს არ უთქვამს მაგალითად თავისი მინერალური წყლის წარმოებლისთვის, რომ შენ არ გაიტანო, აღარ მოგცემ შესაძლებლობას, რომ გაიტანო შენი მინერალური წყალი რუსეთში. ანუ სახელმწიფო დონეზე ესეთი სანქცია არ დაწესებულა, რომ არ ვიცი რაღაც იტალიური მინერალური წყალი აღარ გავიდეს რუსეთში. ესეთი სანქცია არ არსებობს. შესაბამისად, ვერ შეუერთდებოდით ჩვენ ესეთ სანქციას, რომ იმის ხარჯზე თქვათ ბორჯომი აღარ გასულიყო რუსეთში. ამიტომ მაგნაწილშიც ეს არ შეერთება სანქციების რეალურად რაღაც პოზიციის დეკლარირება იყო, ასე თქვათ, და რიგი აღმოჩენილი შეიძლება გულის მოგება, როდესაც ეს განცხადდება გაკეთდა. და არა ის, რომ რეალურად რაღაც მნიშვნელოვანი ცხადია, ჩვენ შეიძლება დაგვეფიქრო ჩვენ სანქციებზე, ხო, მაგალითად იგივე სავიზო რეჟიმის შემოღებაზე, რაც თქვათ სხვა შემთხვევაში შეიძლება ისედაც იყოს და თქვათ სანქციების ნაწილი არ არის და ამ ნაწილში შეიძლება დაგვეთქვა რაღაც პროდუქციის იმპორტზე უარი თქვათ და ეს იქნებოდა ჩვენი მხრიდან დამატებითი სანქციების დაწესება. თორე ის სანქციები, რაც უკვე დაწესებული, ანუ როგორიც არის რაღაც საბანკო სფეროში, რა ქვია, რუსეთის ცენტრალური ბანკის მიმართ დაკისრებული რაღაც მაღალტექნოლოგიური იმპორტი, ასე შემდეგ, ეს ისეთი დონის სანქციებია, რომ იმას შენ შეუერთდები თუ არ შეუერთდები, არაფერს არ აქვს. ჩვენი უბრალოდ უნებრივია რაღაც სიმბოლური იქნებოდა, უბრალოდ რამდენად თქვათ შესაძლოა მოიხდინა გავლენა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე. თუნდაც აი მეკონია, რომ ანუ თქვათ აგვეკრძალა რუსული კომპანიების ან რა ის თქვას თუ ამ იცი რა რა უარყოფითი გავლენაც გვექნება ახლა ისე რომ არ შევერთებიოს და ახლობით იგივე გვექნებოდა დეკლარირებულად რო გვეთქვა რომ უერთდებით და მაგალითად ქართულ ჩიპს რომელსაც ჩიპს კომპიუტერის ჩიპს გულისხმობ რომელსაც არ ვაწარმოებთ აღარ გავიტანთ რუსეთში კი ბატონო ანუ არ გაქონდა და ახლა უბრალოდ თეორიული შანსი რომ გაჩნდეს მაინც არ გავიტანთ ხო ან ასე შემდეგ არ ვიცი ხა შესაბამისად ნაწილობრივ უტრირებ მაგრამ რეალურად არაფერთან დიდად მისაერთებლად საქმე არც გვედგა. უბრალოდ აქ იყო რაღაც პოლიტიკური პოზიციის დეკლარირებაზე უფრო ლაპარაკი და არა რაღაც მართლა ეკონომიკური დარტყმის მიყენებაზე რუსეთის ისტორიის იქიდან პირიქით. რასაც ახლა შეიძლება შემოწესებდე, ის თვითონ გიწესებს ხომ, იგი ფრენებს გიგზავნოს და ფრენებია გაჩერებული და ამ შემდეგ. ამიტომ აქ უფრო გადასული ვართ რაღაც პოლიტიკურ და ინფორმაციულ ომში რეალურად რუსეთთან, როდესაც რაღაც არ ვიცი, რომელიღაც კომპანიების მიერ ორი წლის წინ ათხოვნ რაღაცაზე ეხასცემს პასუხს, რომ ვითომ ამათ დღეს მოითხოვეს და ესეთი დეზინფორმაციები, თორე ეკონომიკური გავლენა რაც იქნება უარყოფით ქვეყანაზე, იქნება ისედაც და ასედაც, ხო? მაგალითად, როდესაც ნებისმიერმა უცხოელმა ინვესტორმა იცის, რომ შენი მეზობელი არის რუსეთი, რომელმაც გუშინ ადგა და უბრალოდ შევიდა მეორე ქვეყანაში და დაიწყო იქ ხალხის ხოცვა, ხო? ან უბრალოდ ქალაქები ბომბავს, აფეთქებს ყველაფერს, ხო? საერთოდ ცხადია, რომ ესეთი ქვეყნის მეზობელთან, სადაც არსებობს ისტორიათან შეჭრის და ოკუპაციის ჩვენ ქვეყანაში, ბუნებრივია, რომ რაღაც ინვესტიციის შადებაზე, რაღაც ეკონომიკურ ურთიერთობაზე ყველა კიდე უფრო დამატებით დაფრთხება და ბუნებრივია, რომ ეს უარყოფითი გავლენა სამწუხაროდ ჩვენ გვექნება. გვექნება უარყოფითი გავლენა, შეიძლება მნიშვნელოვანი არა, მაგრამ იგივე აი სავაჭრო კავშირებიდან გამომდინარე, რომელიც აღწერეთ, ხო, როგორც ექსპორტის კუთხით, ასევე იმპორტის კუთხით, წილი საკმაოდ დიდი ქონდა რუსეთსაც. უკრაინასაც შესაბამისად ბუნებრივია, რომ როდესაც ერთი სხრივ იმპორტული პროდუქციაზე ალტერნატივები უნდა ეძებოდა, შესაბამისად რაღაც უფრო მეტი გადაიხადო და ექსპორტზე ახალი ბაზრების ძიება დაიწყო, ბუნებრივია, რომ მოკლევადიან პერიოდში ეს დაგვარტყმს. უბრალოდ იგივე თქვა ტურიზმის ნაწილშიც, ხო, ანუ ბევრი სხვა გადმორიცხვები, ხო, რაღაც ბევრი ქართველი ცხოვრობს თქვა რუსეთში, მართალია წილი ზოგადად ძალიან გადმორიცხვებში რუსეთიდან გადმორიცხვების შემცირებული ბოლო პერიოდში რაღაც თუ იყო 9-ზე მეტი რუსეთიდან, ეხა არის 17-20% შაშანისე იყო და ამიტომ აქ დამოკიდებულება შედარებით ნაკლებია, მაგრამ მაინც, ანუ ქართველები ცხოვრობენ რუსეთშიც, უკრაინაშიც, იქ გარკვეულ შემოსავალს იღებენ, აგზავნიან. ხო, ერთის ხრივ ამ შემოსავალს ისე
კარგად აღარ მიიღებენ სამაუდ როგორც აქამდე იღებდნენ პლუს გადმორიცხვაც გაუწულა. ანუ ეს უარყოფითი ეკონომიკური ეფექტები უნებრივია გვექნება. უბრალოდ ეს არ გვექნება, იმიტომ რომ შენ რაღაც ან სანქციებს შევერჩ თუ არ შევერჩ, ანუ გვექნება ისედაც და არ ვიცი რაღაც არ მახსოვს ვინ ხო, მაგრამ რაღაც თავისუფლების საფასურია, რომელსაც ვიხდით, რომ ამ ამ ზოლაში ასე ვთქვათ, ის ნეგატიური ეფექტი, რაც რუსეთის ეკონომიკაზე არსებობს, ნუ გარკვეულწილად ბუნებრივია, რომ ჩვენს დაგვარკვევს. მადლობა. ჩვენს მოყურებს შევასანებობ, ჩვენი საუბრობდით ფასების ზრდაზე, მის გამოწვევ მიზეზებზე და პროგნოზებზე, გვერდებოდა სამსების საკითხებზე სასაუბრო და ისეთის კვლევით ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი გიორგი პაკოვა. მადლობა ძალიან დიდი, ბატონო გიორგი, საინტერესო საუბრისთვის. და უკვე ჩვენს მოყურებს შევასანებობ, შემოგერთებით მომდენო კვირას ახალი თემით ნახვით. Thank you.